მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Თქვენ იმყოფებით და მეც თქვენთან ერთად ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება, რომელი ტარო თუ იცნობთ ამას. აი ეს. Salvador Dalis ტარო. Ჩვენი საყვარელი ტარო. Იშლება ასე თემაზე. Risi tkma unda, risi tkma surs, uahloes periodchi, rasa pirepsis adamiani. Rasa pirepsis adamiani, misi nabicevi, misi satkmeli. Vnahot. Ce pirvelkshi shevekithot, tkveni urtiertoba, rogor khedavs tkvens urtiertobas taro. Darchit videos bolomde, sheliba tkven getsnot ais informatsia tkventan mimartebashi. Moaktsiet quratqeba taros. Arkit. Risi tkma unda, uahloes periodchi, chapikrebul pirovnebas tkventvis. Risi tkma surs. Ar shekeshindet. Es aris metsamete arkani. Amovida sheqvarebulebi. Am adamians surs. Am adamiens surs, ცოტახანს დასვენება. Იცით რა, რისი თქმა მინდა, როგორც ფსიქოლოგებმა აღმოაჩინეს, თურმე შეყვარებულებისთვის, როგორც წამალი, ისე ყოფილა, ისე მოქმედებს, ცოტახანს დაშორება, რომ დაისვენონ ერთმანეთისგან. Am adamiens უნდოდა თქვენგან დასვენება, მაგრამ მიეცით საშუალება, არ მიეცით საშუალება. Ამიტომ, აი როგორც ხა შედარებას მოვიყვან ასეც. Ყოველდღე, დღეში სამჯერ, დღეში ოთხჯერ მარტო თაფლს რომ ჭამდეთ. Როგორ იქნებით? Ხო, ამოგივათ ყელში. Ხო? თაფლი ხო ძალიან გემრიელია, ხო? Მაგრამ ამოგივათ ყელში, ხო? Იღლებიან ადამიანები. თქვენთვის კარგი იყო, მაგრამ იმან ვერ გაუძლო. Acari și eu să vom da ușat temperament și canțcoba și hasia și da se și emdec. Da e gala, da mi-a ni ai hot ai maut. Gaușit, ცოტა ხანს. Nu mu abez rept tas, nu ți dau recaut, nu și ați uhept. Nu că și ne-a timas exome bat kvengan, cargi moment ebi, bedinieri moment ebi. Da ați adet, mieți-t dro, rumâina drot. Nahot, დაუშვათ ერთ კვირაში. Ერთ კვირაში როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, მის მონატრებას თქვენს მიმართ. Ამ ადამიანს ეხლა, ეხლა ამ ეტაპზე სათქმელი აქვს ასეთი რაღაცა. Მოდით ვნახოთ რა აქვს სათქმელი თქვენთვის ეხლა ამ ეტაპზე დღეს, როცა აქვს აი ესეთი ტაიმაუტი აღებული. Damasvene. Ai amas getqodat. Damasvene. Da vnahot tkven rogor khart am dros. Tkven argesmit es ras nishnavs mis imkhridan damasvene. Argesmit. Da ghiziandebit da nerviulobt. Pirdapir twinshi girdqavt. Rogor tu davasveno. Ras nishnavs es, esegi ar vuqvarvar, esegi ase, esegi ise. Დასვენება უნდა, დაასვენეთ. Იმისათვის რომ მოინატროთ. Რატომ ცივდება სარეცელი ცოლქმარ შორის? Რომ ცხოვრობენ ერთად, არიან ერთად, ერთი წელი, ორი წელი, ხუთი წელი, ათი წლის მერე უკვე ერთმანეთი აღარ უნდათ. Ძალიან იშვიათად რომ ერთმანეთის მიმართ ლტოლვა კონდეთ შემორჩენილი. Ეს არის ძალიან დიდი სიყვარულის ამ დროს, როცა ერთმანეთის მიმართ ლტოლვა არის. Საუბრო ფიზიკური ესეთი ხორცელი ლტოლვა. Რატომ არის უმეტეს შემთხვევაში ქრება ეს ლტოლვა? Იმიტომ რომ ბეზრდებათ ერთმანეთი. Რატომ იცით? Სულ უყურებენ ერთმანეთს, სულ უყურებენ ერთმანეთს ყოველდღე. ყოველდღე უყურებენ ერთმანეთს და ბეზრდებათ ერთმანეთი. Ამიტომ აუცილებელია როგორც მკურნალი ურთიერთობისთვის ტაიმაუტის აღება. გასვლა ცოტა ხანს ურთიერთობიდან. ცოტა ხანს გადით, დაისვენეთ, მოგენატროთ. Სხვა თუ არაფერი, ხუნდა იგრძნოთ რამდენად
მნიშვნელოვანია ის თქვენთვის. Მის გარეშე ხომ უნდა იგრძნოთ, როგორ ხართ მის გარეშე. Ეს მონატრება ხომ უნდა იგრძნოთ, თუ მონატრება არ იქნება, რაზეა საუბარი საერთოდ? Რა გრძნობებზე და რა ურთიერთობაზეა საუბარი? Მოდით ნახოთ თქვენი გრძნობა მის მიმართ. Თქვენი გრძნობა მის მიმართ. Ეხლა ამ ეტაპზე ვნახოთ. Თქვენ აკვირდებით სიტუაციას და აკვირდებით მის ქცევებს, მის ხასიათს, მის გრძნობებს, გაინტერესებთ, ბევრი კითხვა შეიძლება დაგებადათ. Რატომ იქცევა ასე, რატომ იქცევა ისე, რატომ ესაუბრება ასე, თითქოს რაღაცნაირად, ადრე რო იყო ისეთი აღარ არის. Გაქვთ ეს შეკითხვები, მაგრამ არასოდეს არ დაფიქრებულ ხარ და არასოდეს არ გიკითხავთ საკუთარი თავისთვის, რატომ არის ის ესე? Იქნებს სწორედ ეს მობეზრების პერიოდს გადიხართ, ურთიერთ მობეზრების პერიოდს. დაასვენეთ, ხო? Შეიძლება ამ მობეზრებამ იცით რა გამოიწვიოს, რომ საერთოდ სხვაგან წავიდეს, სხვასთან წავიდეს. Ამიტომ არ მოაბეზროთ ადამიანს თავი, არასოდეს არ მოაბეზროთ თქვენს პარტნიორს თავი. Ყოველთვის იყავით საინტერესო მისთვის, ყოველთვის იყავით ამოუცნობი და ყოველთვის ცოტა დოზირებულად აეჭვიანეთ. Აი მაშინ იქნებით სტაბილურად ერთად. Партнёрს უნდა ეშინოდეს თქვენი დაკარგვის, იცით? Მე ამას ორივე სქესისთვის ვამბობ, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. Партнёрს ყოველთვის უნდა ეშინოდეს თქვენი დაკარგვის. Და როგორ უნდა მიაღწიოთ ამას? Როგორ? Პირველი. Არასოდეს არ უნდა გადაეგოთ ზეთ. Არასოდეს არ უნდა გამოამჟღავნოთ სიყვარული მთელი შემართებით. Არასოდეს არ უნდა აგრძნობინოთ, რომ თავდავიწყებამდე გიყვართ. Შეინახეთ ეს გრძნობა თქვენთვის. დოზირებულად გაუშვით ეს გრძნობა. ის ისედაც მიხვდება თქვენ რო გიყვართ. ის ისედაც მიხვდება, რომ მნიშვნელოვანია თქვენთვის. Არ არის საჭირო ასე თავგამოდებული შეყვარებულის როლში ყოფნა. Და არ იყოთ მომთხოვნი, არ იყოთ ეჭვიანი. Ეჭვიანობა ანადგურებს ურთიერთობას. Აი ეს დაიმახსოვრეთ. Იმიტომ რომ ყველას გვიყვარს თავისუფლება, მასაც თქვენს და არ გიყვართ. Აბა წარმოიდგინეთ თქვენი თავი ვიღაცა რომ გიზღუდავდეთ ნაბიჯებს და ვიღაცა რომ გითვლიდეთ ნაბიჯებს, როგორია? ხო არ არის კარგი? არ არის. Შეიძლება ერთხელ მოგეწონოთ, მეორედ მოგეწონოთ შეყვარებულისგან, მესამედ მოგეწონოთ, მაგრამ მეოთხედ, მეხუთედ უკვე იფიქრებთ, რომ რა ხდება ეს დამღალა? იტყვით. Მოდით ნახოთ აბა უახლოვესი ერთი თვის ამბავი. როგორ ხედავთ თქვენ? ეხლა რას გეტყოდათ აბა ნახოთ ეს ადამიანი, რომ მიხვიდეთ და დაელაპარაკოთ. ეხლა ნამდვილად არ არის ხასიათზე. Ნამდვილად არ არის ხასიათზე, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ დაღლილია ამ ურთიერთობით და ამოვიდა კიდევაც ეს. Თითქმის ტოლფასია იმისი, რომ მასში გრძნობა აღარ არის. Თითქმის აი ამისი ტოლფასია. იმდენად დაიღალა ამ ურთიერთობით. ამიტომ როგორც წამალი, ისე მიიღეთ. არ დაეკონტაქტოთ, საერთოდ დაიკარგეთ მისი თვალთახედვიდან. Და იფიქროს, დღეს არა დახვალ, ხვალ არა დაზეკ, იფიქროს. ვა, სადაიკარგა ეს ადამიანი? ვუყვარდი და სადაიკარგა? ეს არის მისგან სიყვარული? გესმით და აი მაშინ გაჩნდეს ეს შეკითხვები, კითხვის ნიშნები გაჩნდეს მასში, რომ რატომ, რისთვის, როგორ, რა ხდება ეს ის და გადმოდგავს ნაბიჯს. თქვენ ხო ეს გინდათ? ხო, ეს გინდათ. ვნახოთ ერთ კვირაში მისი რეაქციები, მისი ფიქრები, როგორ შეიცვლება. დღეიდან გადათვალეთ ერთი კვირა. ესე იგი, ამ ერთი კვირის მანძილზე საერთოდ არც ურეკავთ, არც მესიჯებით, არც კონტაქტებით, ზედ არ უყურებთ საერთოდ, გვერდს აუვლით, ისე რომ საერთოდ არავითარი რეაგირება და ეს უნდა შეგამჩნიოთ. აუცილებლად უნდა შეგამჩნიოთ. უნდა დაგინახოთ, რომ თქვენ აი ასეთი უკარება ხართ. ყველა ადამიანი არის პატივმოყვარე.
თქვენი აი ასეთი მოქცევით მასში გაიგვეძებს პატივმოყვარეობა. როგორ თუ აღარ მეკონტაქტება. Ვნახოთ ერთ კვირაში მისი ნაბიჯები, მისი რეაქცია. Abatonu. Da gamoçta kidevac. Şekvarebulebi. Gamodis kontaktze ert kviraşi. Didis survilit, da es ukve kargia. Muxtits gamoçnda, interesits gamoçnda. Turme visi brali qopila es. Tkveni dapauzebuli urtiertoba. Tkveni. Qelaperi tkven ganmodis. Diaq damnashaveebi khart tkven. Rom ar gaoptkhildit am urtiertobas. Magram akve avnishnav ert rames. Rotsa siqvaruli romelime partnyorshi aris davaldoneze. Anu sustat. Im shemtkhovashi aris sajiro ai aseti manipulatsiebi. Ro vaeqviano isa esa. Tu orives uqvart ertmaneti zalian. Mashin mevfikrop rom ar aris sajiro aseti rameebi. Tumca damghleli aris mashin, mashinats ikneba damghleli urtiertoba, ki rogor ara. Mashinats ikneba ai es didi siqvarulits aris damghleli ki. Gadaçabebuli samqaros araperi ar uqvars. Gadaçabebuli. Arts didi siqvaruli, arts didi sizulvili, arts didi distantsia, zomiereba, qvelaperši zomiereba sheinarchunet. Ესე იგი, აქ გამოჩნდა აი ესეთი დისტანცირებული ურთიერთობა, თუმცა უკვე გაჩნდა მუხტი. Ეხლა ვნახოთ შეხვედრა. შეხვედრის პერსპექტივა. შეხვედრის პერსპექტივა. აქ მამაკაც თავის თავზე დიდი წარმოდგენაც აქვს და იცით, თითქოს ის ფლობს რაღაც ისეთ უნარებს, რომ დისტანციურად იმოქმედოს თქვენზე. Ტელეპათიურად, ასე ვთქვათ. ტელეპათიურად. Გამოგიგზავნოთ იმპულსები, გამოგიგზავნოთ რაღაც ენერგოინფორმაციული ველი, საშუალებით რაღაცა სიგნალები. Და ამ დროს თქვენ რა შვებით, ვნახოთ თქვენი რეაქცია ამ ყველაფერზე, იდუმალი რეაქცია. Რა თქმა უნდა, მუხტი. თქვენი მუხტი იზრდება, თუმცა ისედაც იყო გაზრდილი. Და ვნახოთ ბოლოს თქვენი შეხვედრა და ამ შეხვედრის პერსპექტივა, შეხვედრის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. Აქ ჩანს მამაკაცი აი ბიჭივით აღტკინებული. ბიჭივით აღტკინებული მისი ნაბიჯები და მას ერთი სული აქვს როდის შეხვდებათ თქვენ. Ანუ რა გამოვიდა? Გამოდის აქ მაინც გამარჯვებული ქალბატონი. კი ბატონო, გამარჯვებული გამოდიხართ თქვენ. Შეგიძლიათ ახლა ეს ინფორმაცია მიიღოთ მამაკაცებმა როგორც სათქვენოთ. Nu, იცით რა არის. Ვისაც აქვს მსგავსი ისტორია საკუთარ ცხოვრებაში, აი ისე მიიღეთ ეს ინფორმაცია. Შეიძლება ამ შემთხვევაში იყოს მამაკაცი. Შეიძლება ქალბატონი. Შეიძლება მამაკაცმა მოითხოვოს დროებითი გასვლა ურთიერთობიდან და ტაიმაუტის აღება და დასვენება და შეიძლება ქალბატონმა. Თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, ხო? თქვენ თვითონ მიხვდებით ვისთვისაც არის. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ცოტა არ იყოს ემოციებისგან დავიღალე, იმიტომ რომ რაღაც რომ მომაწვება ხოლმე სათქმელი და რაშიც უშვებთ შეცდომას, ხო? Აი მინდა რომ გითხრათ რა. სიყვარულს და ურთიერთობას არ უყვარს გაცვეთა გრძნობების. Არიცით გრძნობების მოფრთხილება ხალხმა, არიცით. Ასე ხდება, რომ ერთმანეთს აბეზრებთ თავს. Აი ეს არის. მიდი არაფერი. Ეს არის მიზეზი, რომ თავს აბეზრებთ ერთმანეთს და მერე ტირი ხართ. Კარგი, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. თქვენ იმყოფებოდით ტარო სახლზე. Და თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო. მაგიური ტარო. Ასე თემაზე. Რას გეტყოდათ ეხლა და რას გეტყვით ახლო მომავალში? Რა არის მისი სათქმელი? Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეგოთ ამ იმესიჯოთ.
დავთქვათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ დარო. თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით, აუცილებლად თქვენივე ჩართულობით მოხდება პერსონალური ტაროს გაშლა. სხვანაირად აზრი არ აქვს. ტარო უნდა ალაპარაკოთ. ტაროსგან უნდა მიიღოთ ინფორმაცია. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. შემდეგ ამ ინფორმაციას გამოიყენებთ ყველაფერში. ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დავთქვათ დროს საათი და გავშალოთ დარო. შეგახსენებთ ჩემი Facebook გვერდი, შეიცვალა და ახლა გვაქვს ახალი Facebook გვერდი. დამიმეგობრდით. გადმოდით ის ჩემი ძველი მეგობრები იქიდან, ვინც იყავით იმ ძველ Facebook-ზე, გადმოდით აქეთ და გავაგზავნოთ საუბრები ახალ Messenger-ში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.